მოგესალმებით ზურფასო ტელემაყურებლებო, ჩვენი გადაცემა კვლავეთერში. მე გახლავართ ჟურნალისტი თამარ ბელქანია. ჩვენი დღევანდელი საუბრის თემა არის ძალიან საინტერესო და დასანანია, რომ ჩვენს ქვეყანაში ეკლესიის ისტორიას მხოლოდ სასულიერო სემინარიაში, სასულიერო აკადემიაში და წმინდა ანდრია პირველწოდებულის ქართულ უნივერსიტეტში ასწავლიან მხოლოდ. სწორედ ქართული უნივერსიტეტის რექტორი გახლავართ ჩვენი დღევანდელი სტუმარი, ბატონი სერგო ვარდოსანიძე, პროფესორი. მოგესალმებით, ბატონო სერგო. ხოლო პერიოდში ძალიან აქტუალურია სწორედ ეკლესიის ისტორიის თემა. რადგან ადამიანები, რომლებიც არ იციან ეს თემა, თავისუფლებას აძლევენ სხვადასხვა კონტექსში, სხვადასხვა პოლიტიკური განცხადებისთვისაც კი გამოიყენონ. არადა ძალიან საინტერესოა. აი თვითონ არქიტექტურასაც, ჩვენი ქალაქის არქიტექტურასაც რო გადავხედოთ, ძალიან ბევრი ნაგებობა არის კვალი ისტორიის, რომელიც გასაგებია, რომ ბოლშევიზმის პერიოდში ეს მიზანმიმართულად ხდებოდა. სულ ერთი ციფრიც კი 20 წლებში 1212 ეკლესია იქნა დახურული საქართველოში, ხო? ძალიან საინტერესოა ასევე თქვენი წინით, რომელსაც საზოგადოებას წარუდგენ. ეს არის საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია 1792 წლებში. აი, რო გვითხრათ, რა იყო ეს ისტორია და რას ინახავს ისეც, რომელიც საზოგადოებამ ჯერ არ იცის, იმიტომ რომ არ არის ეს თემა ჩვენში პოპულარიზირებული. მოგესალმებით, მიესალმებით ჩვენს ტელემაყურებლებს და ვიტყვიერთ რამეს, რომ საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესიის ისტორია, რა თქმა უნდა, ძალიან საინტერესოა. საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესიის ისტორიას ყოველთვის ყავდა თავისი მკვლევარები და მკითხველიც. მაგრამ მე-19 საუკუნეში, როდესაც ჩვენმა ქვეყანამ დაკარგა სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობა და შემდეგ ამას მოყვა ეკლესიური დამოუკიდებლობის დაკარგვა, ბუნებრივია, დამკვირვებელი ყველანაირად ცდილობდა, რომ ჩვენი ეკლესიის როლი და მნიშვნელობა, მისი სამოციქულობა, მისი გამორჩეულობა, ღვთისმშობლის წირქვედრობა საქართველოსი და ის რითაც ჩვენ საუკუნეების მანძილზე თავი მოქონდა, ეს თანდათან გაეფერმკრთალებინა ქართველი ხალხის ცნობიერებაში. და წირვალოცა რუსულ ენაზე წავიდა, რუსული ეკლესიის ისტორიის პროპაგანდა, ყველაფერი აი ამაზე იყო მომართული. მაგრამ მე-19 საუკუნის მეორე ნახევარში ეროვნულ-განმათავისუფლებელი მოძრაობის აღმავლობასთან ერთად ერთ-ერთი ყველაზე აქტუალური საკითხი იყო საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიის აღდგენა და ქართველი ავტოკეფალისტები ძირითადად იყვნენ სასულიერო პირები, რომლებმაც დაიწყეს პროპაგანდა საქართველოს ეკლესიის ისტორიისა, წარსულისა და იმის პროპაგანდის დროს ყველაზე მთავარი აქცენტები კეთდებოდა იმაზე, რომ ჩვენი ეკლესია მე-5 საუკუნიდან ავტოკეფალურია, რომ მე-11 საუკუნიდან ჩვენ ეკლესია სათავეში უდგას უკვე კათალიკოს პატრიარქი, ვინ და რას რა ურთიერთობაში იყო საერო და სასულიერო ხელისუფლება საუკუნეთა მანძილზე, რატომ არ უნდა შეხებოდა რუსეთის საერო ხელისუფლება უხეშად და ეკლესიის ავტოკეფალი არ უნდა გაეუქმებინა. ეს იყო ის თემები, რომლებზეც მე-19 საუკუნის მეორე ნახევარში ქართველი ავტოკეფალისტები აქტიურად მუშაობდნენ და საზოგადოებას პერიოდულად აცნობდნენ ამას. ანუ საქართველოს ეკლესიის პროპაგანდა, საქართველოს ეკლესიის ისტორიის პროპაგანდა მე-19 საუკუნის მეორე ნახევარში ვარში უკვე მიზან მიმართულ ხასიათს ატარებს. მე-20 საუკუნის დასაწყისში უკვე გამოდის ცალკეული წიგნები, რომლებიც ამ საქართველოს ეკლესიის ისტორიის აქტუალურ საკითხებს ეხება და ეს ყველაფერი საბოლოოდ დაგვირგვინდა იმით, რომ 1917 წლის 12 მარტს მცხეთაში სვეტიცხოვლის საპატრიარქო ტაძარში აღდგენილი იქნა საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალია და პირველი კათოლიკოს პატრიარქი, დიდი მეცნიერი, ისტორიკოსი, ფილოლოგი და მრავალმხრივი განათლების ადამიანი გახდა უწმინდეს დევნეტარესი კირიონ მეორე, რომელსაც 140-მდე ნაშრომი აქვს შექმნილი საქართველოს ისტორიაში, საქართველოს ეკლესიის ისტორიაში. აი ეს პიროვნება, რა თქმა უნდა, ძალიან დიდ ყურადღებას აქცევდა ეკლესიის ისტორიის შესწავლის საქმეს. ასევე შეიძლება ითქვას, რომ თბილისის უნივერსიტეტი, რომელიც 1918 წლის 26 იანვარს დაფუძნდა დიდი ივანე ჯავახიშვილის აქტიური მცდელობით, ივანე ჯავახიშვილი გახდა პიროვნება, რომელმაც გაი არა დიდი სკოლა პეტერბურგის აღმოსავლურ ფილოლოგიის და აღმოსავლურ ისტორიის კათედრებზე და ივანე ჯავახიშვილიც ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებდა ჩვენი ეკლესიის ისტორიის ობიექტურ შესწავლას. მაგრამ ეს ყველაფერი წყალში ჩაიყარა უკვე 1921 წლიდან, როდესაც ბოლშევიკური საოკუპაციო ხელისუფლება დამკვიდრდა საქართველოში. პირველი რაც გააკეთა ამ საოკუპაციო ხელისუფლების რევკომმა, ასე ეწოდებოდა მას, 1921 წლის 15 აპრილის
დადგენილებით საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია კანონგარეშე ორგანიზაციად გამოცხადდა. Ახალი ხელისუფლების მთავარი იდეოლოგია მარქსიზმ-ლენინიზმი იყო და ბუნებრივი ეს იდეოლოგია ვერაფრით ვერ მოითმენდა იქ ეკლესიას, ვერაფრით ვერ მოითმენდა ჭეშმარიტ სარწმუნოებას, ამიტომ დაუნდობელი ბრძოლა დაიწყო ჩვენთან 1921 წლიდან აი ამ ეკლესიის მიმართ. თუმცა ობიექტური თუ გვინდა ვიყოთ, ისიც უნდა ვთქვათ, რომ არც სოციალ-დემოკრატიულ მენშევიკურ ფრთას ნოე ჟორდანიას თავრობას დაუკლია ხელი ეკლესიისათვის ბევრი რამ მათაც აონეს იმ თავითვე ჯერ კიდევ აი ამ სოციალ-დემოკრატიული მთავრობის დროს დამოუკიდებლობის დროს უკვე დაიწყო კამათი საეკლესიო და საერო ხელისუფლება შორის იმაზე საეკლესიო სიწმინდენი ჩათვლილიყო მხოლოდ ეკლესიის საკუთრებად თუ სახელმწიფო განძის სტატუსი მინიჭებოდა მას. აი ამაზე იყო სერიოზული შეხლა შემოხლა უწმინდესსა და უნეტარეს კათალიკოს პატრიარქ ლეონიდე ოქროპირიძესა და ნოე ჟორდანიას შორის და ამ დაპირისპირების კულმინაცია გახდა ის, რომ როდესაც ჟორდანიას ხელისუფლების განკარგულებით გელათის მონასტრის სიწმინდენი და იქ არსებული ყველაფერი რაც ძველ საქართველოს ეკლესიის საკუთრებას წარმოადგენდა მუზეუმში გადაიტანეს როგორც სამუზეუმო განძი და ამის გამო მოხდა ძალიან სერიოზული დაპირისპირება. ეხლა ისინი როცა წავიდნენ და მათ წაიღეს ეს სიწმინდენი, კაცმა არ იცოდა რომ ის დაბრუნდებოდა თუ არა საქართველოში. ეხლა რაც შეეხება მეორე ნაწილს. როდესაც ბოლშევიკებმა გამოაცხადეს კანონგერეშე ორგანიზაცია საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია, ბუნებრივია ეკლესია მონასტრები საეკლესიო ქონება, საეკლესიო სიწმინდენი, რასაც ღირებულება ჰქონდა ბოლშევიკური მთავრობის აზრით. ბოლშევიკური მთავრობის აზრით ღირებულება ჰქონდა ოქროსა და ვერცხლის ნივთებს. დანარჩენი მათ არაფერს არ წარმოადგენდა. აი დაიწყეს ამათი. ისაც მდიდარი იყო ქართული ეკლესია. დაიწყეს აი ამაზე ნადირობა, რომ უკვე ფაქტიურად კანონგარეშედ გამოცხადდა ეკლესია, რა მას აღარაფერი ქონება არ აქვს, მაგრამ პირველ ეტაპზე მაინც ასეთი სიფთხილე გამოიჩინეს მათ. გამოაცხადეს ყველა მაზრაში, რომ ისინი ხვდებოდნენ სასულიერო პირებს და შეხვდნენ. მაშინ მოგეხსენებათ, საქართველოში 1450 მოკმედი ეკლესია იყო, 25 მონასტერი და 1600 სასულიერო პირი მოღვაწეობდა. მაზრების მიხედვით შეხვდნენ სასულიერო პირებს და უთხრეს, რომ ნახეთ რა საშინელი დაუნდობლები და მოღალატები იყვნენ მენშევიკები, რომლებმაც გაიტაცეს საქართველოს ეკლესიის სიწმინდენი განძი. ეხლა რაც დაგრჩათ ეს რომ არავინ გაიტაცოს, არავინ ხელყოს, ამისათვის ჩვენ საგანგებოდ სეიფებს დავამზადებინებთ, მაგრამ აღწერა უნდა ჩავატაროთ, სად რა არის ოქროსა და ვერცხლისა, რომ ამათ მერე სათანადოდ შევინახავთ. და სასულიერო პირების უმრავლესობა ბუნებრივია ეს დაიჯერა და აჩვენეს სად რა ნივთები იყო ოქროსი და ვერცხლისა, რომელიც დამალული ჰქონდათ შიშიანობის გამო. ცოტა ხანში გამოვიდა მთავრობის დადგენილება, რომ მოხდეს მათი ექსპროპრიაცია და ასე ჩამოართვეს ეკლესია მონასტრებს ის ოქროსა და ვერცხლის ხატები, ბარძიმფეშხუმების, საწინამძღვრე ჯვრები და სხვა და ოქრო და ვერცხლის რაც ხო რომ დანარჩენები და ზარები რასაკვირველია და დანარჩენი რაც არისო ოქროსა და ვერცხლის გამოქონდათ და ცეცხლს მისცემდნენ და წავდნენ ამათ და ისინი ამას უწოდებდნენ ჩვენო დამშეულებს უნდა დაეხმაროთო რუსეთიში და გუბერნიებშიო და აქო არისო გროვაო უსისტემო და ოქროსა და ვერცხლისაო და ამას გვიმალავენ. თქვენ ძალიან საინტერესო დოკუმენტები დადებით Facebook-ზე და ძალიან აქტიურია თქვენი გვერდი იმით, რომ ძალიან ბევრი ადამიანი რასაც უყურებ, აი სწორედ აქედან იგებს ხოლმე კონკრეტული მოვლენის შესახებ. აი ეს დოკუმენტები, რომელიც თქვენ კონკრეტულ ზარების გადადნობასთან დაკავშირებით დადებით, აი საიდან მოიძიეთ და რა ისტორია აქ ამას? მოგახსენებთ, რომ მე გახლა ვარ საქართველოს ეკლესიის ისტორიის მკვლევარი და ჩემი სადოქტორო დისერტაციის თემა გახლდათ საქართველოს ეკლესია 1912 წლებში და შემდეგ გავაგრძელე მე მუშაობა ამ მიმართულებით და
მეორე ნაწილიც გავაკეთე 1942 2013 წელი ეს უკვე მისი უწმინდესობის და უნეტარესობის ილია მეორის მოღვაწეობაცა აგრეთვე დავიწყე უბრალოდ კათალიკოს პატრიარქ მელქისედეკიდან და მოვედი მისი უწმინდესობის და უნეტარესობის ილია მეორის მოღვაწეობის ჩათვლით. ბუნებრივია, როდესაც პირველ ნაწილზე ვმუშაობდი მომიწია არქივებში მუშაობა, ეს გახლდათ საქართველოს ცენტრალური საისტორიო არქივი, უახლეს ისტორიის არქივი, ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის ფონდები, იქ არის კირიონის, ლეონიდეს, უწმინდესი კალისტრატეს და ამბროსის ფონდების ნაწილი დაცული, აგრეთვე ლიტერატურის მუზეუმის ფონდები, სადაც არის ასევე გაფანტული ბევრი მასალა კათალიკოს პატრიარქების მოღვაწეობის პერიოდისა, საქართველოს საპატრიარქოს არქივის უმდიდრესი ფონდები და აქ ეს მასალა ბევრი თავს იყრიდა და სადაც შესაძლებლობა იყო მის კოპირებასაც ვახდენდი და ბევრი დოკუმენტი მე მაქვს ახლა, რომლებიც ამ პერიოდის ისტორიას ეხება და ეს არა მარტო 52 წლამდე პერიოდის, არამედ აქეთ პერიოდის მასალასაც, როგორ ხდებოდა ეკლესია მონასტრების რბევა შემდგომ პერიოდში. აი ამ ზარების ისტორიას რო დავუბრუნდეთ. ახლა კონკრეტულად რომ დავუბრუნდეთ ამ ზარების ისტორიას. ზარები მოიხსენებათ საქართველოში ძირითადად თუ კეთილხმოვანი გინდა რომ იყოს ზარი, ამისათვის საჭირო იყო ოქროც, ვერცხლის და სპილენძის და ამას ოსტატები საგანგებოდ ამზადებდნენ. ქართული ზარების კეთილხმოვნება ცნობილი იყო. მოიხსენებათ მე-19 საუკუნეში იეთიმ გურჯმა სიონის ზარს ლექსიცკი მიუძღვნა, დიდო ზარო ჩვენო სიონისაო და სიონის ზარს რო შემოკრავდნენო, დავით გარეთში ისმოდა მისი ხმაო. აი ესეთი ზარი იყო და აი ეს ზარები რა თქმა უნდა ეკლესიისთვის აუცილებელი იყო, მაგრამ როცა ბოლშევიკები იწყებენ ეკლესიების გაუქმებას, მის ნგრევას, ბევრ შემთხვევაში ეკლესიის მასალად გამოყენებული თლილი ქვები და ესენი გადაქონდა და იყენებდნენ სკოლებისათვის, იყენებდნენ კლუბებისათვის. მაგალითად, რაჭაში ხოტევის მე-16 საუკუნის ეკლესია როცა დაანგრიეს, მისი ქვები არის გამოყენებული საშუალო სკოლის მშენებლობის დროს და ის ჩანს ახლა რამდენიმე წარწერიანი ქვა იმ კედელში არის. აი ქუთაისში მაგალითად მერიის შენობა სადაც არის, ეს არის იმ ქვებით აგებული, რომელიც იყო დავით აღმაშენებელის სახელობის ეკლესია, სადაც ფანტანია ახლა ოქროსაწმისი ქვია მონა მესხიშვილის თეატრის წინ რომ შადრევანია, დიახ, შადრევანთან, აი იქ იყო აი ამ შადრევანს ადგილზე ის ეკლესია და ეგ ქვა იქ არის გამოყენებული. ზესტაფონში სადაც თეატრის შენობა იმ გვერდით იყო ეკლესია და გამოყენებული იქნა იქ მხარეთცოდნობის მუზეუმის შენობა, როცა აშენდა, აქ გამოყენებული იქნა ეს ქვები და ასე რომ გავყვეთ უამრავი. აი თბილისში რო ჩამოვიდეთ, ანუ პარლამენტის შენობა. ახლა რა შეიძლება? აი ზარები. დიახ, ზარები არ დამთავრებია და მოგახსენებთ რომ ზარებს ადნობდნენ და ამ გადადნობის შედეგად მიღებულ თანხას იმას ჯართად აბარებდნენ, ასე რომ ვთქვათ, იყენებდნენ სხვადასხვა დანიშნულების რამებ და ასეა ის 1928-29 წლებში გაცემული დოკუმენტები, რომლის თანახმადაც ზოოპარკის კეთილმოწყობაზე გამოყენებული იქნა სწორედ ის თანხა, რომელიც ეკლესიებიდან გადადნობილი ზარების საფასურად იქნა აღებული. აი რაღან მიუახლოვდით აი ამ ზოოპარკის თემას. სწორედ აი ზოოპარკის ტერიტორიაზე იყო ერთი კიდევ ძალიან მნიშვნელოვანი ადგილი, სადაც 1923 წელს ბოლოს ჩატარდა წყალკურთხევის ცერემონია. აი რა იყო ეს პერიოდი და რატომ ჩატარდა ბოლოს? ან რატომ არ გაგრძელდა 28-29? დავიწყოთ იმით, რომ საერთოდ მტკვარი თბილისისთვის იყო ძალიან მნიშვნელოვანი და ჩვენი წინაპრები მტკვარს ყოველთვის უფრთხილდებოდნენ და ეკოლოგიურად სუფთა იყო, მტკვრის წყალს სვამდნენ კიდეც, მაგრამ ფოტო ძველ ფოტოებში ძალიან გამორჩა. 19-20 საუკუნის დასაწყისში, 19 საუკუნის ბოლოს და 20 საუკუნის დასაწყისში ხშირი გახდა ეპიდემიები სწორედ კრის ეკოლოგიური დაბინძურების გამო. და ამიტომ ახლა წყალკურთხევას, როდესაც ატარებდნენ, წყალკურთხევას სრულდებოდა მდინარეებზე ყოველთვის და მტკვარი აღარ გამოდგებოდა ამისათვის და მიღებული იქნა გადაწყვეტილება, რომ ეს ყველაფერი აღესრულებინათ მდინარე ვერეზე. აი სანამ რეკონსტრუქცია ჩატარდებოდა 70-იან წლებში ეგრეთ წოდებული გმირთა მოედნისა, უფროსი თაობის თბილისელებს ახსოვთ, რომ
იქ იყო ძველი ხიდი, რომელსაც პირობითად ერეკლეს ხიდსაც უწოდებდნენ, აი აბრეშუმის ქარხანას რომ გამოცდებით აქეთ მხარეზე, იქ იყო ეს ძველი ხიდი და წყალკურთხევა სრულდებოდა სწორედ ზოოპარკის და აი ვაკისკენ ამ ვარაზისხევით რომ ამოვდივართ, ვარაზისხევთან რომ მიყოფა გზა და მეორე მიდის ეს ახალი გზა, აი სრულდებოდა წყალკურთხევა და ამის არის დოკუმენტები რომ იქ აღასრულა 1918 წლის 19 იანვარს უწმინდესმა და უნეტარესმა კირიონ მეორემ, შემდეგ მომდევნო წლებში უწმინდესმა და უნეტარესმა ლეონიდემ 23 წელს ამბროსის უნდა აღესრულებინა წყალკურთხევა, მაგრამ ვინაიდან გენუის საერთაშორისო კონფერენციაზე მან მემორანდუმი გაგზავნა და დაგმო ბოლშევიკების აგრესია საქართველოში, შინაპატიმრობაში იმყოფებოდა ის და ეს აღასრულა მაშინდელმა ურბნელმა ეპისკოპოსმა ქრისტეფორე ციცქიშვილმა და ამას ადასტურებს დეკანოზ ნიკიტა თალაკვაძის მოგონებაც. ამის შემდეგ უკვე კათალიკოს პატრიარქი ამბროსი საკათალიკოსო საბჭოს წევრები დაპატიმრებული იქნა მეტეხის ციხეში ჩასვეს და აუკრძალეს მათ წყალკურთხევა რომ აღესრულებინათ დინარე ვერეზე. უფრო მეტსაც გეტყვით. აი ლიტანიობა სრულდებოდა ხოლმე, ტაძარს გარშემო უვლიდნენ, ზარებს რეკავდნენ და ესეც აკრძალული იყო აგერ 80-იან წლებამდე, ამის უფლებას აღარ ჰქონდა ეკლესიას უკვე. კი ბატონო, კიდევ ერთი ძალიან საინტერესო ნაგებობის ისტორია უკავშირდება თბილისში პარლამენტის შენობას, სადაც მაყურებელი ნახავს უზარმაზარი სობორი და კადრებსაც ნახავს როგორ ანგრევდნენ ამ ტაძარს. ეს არის ალექსანდრე ნეველის სახელობის ეკლესია, რომელიც მე-19 საუკუნის 70-იან წლებში იმპერატორმა ალექსანდრე მე-3-მ ააშენებინა კავკასიაში რუსეთის დამკვიდრების აღსანიშნად. ანუ როდესაც 1864 წელს შამილი დატყვეებული იქნა და შეწყდა ჩრდილო კავკასიის ბრძოლა რუსეთის წინააღმდეგ, აი ამის აღსანიშნავად გადაწყდა რომ გაეშენებინათ ეს სამხედრო ტაძარი და ეს 70-იან წლებში დასრულდა კიდეც აი ამ ტაძრის მშენებლობა და როდესაც ეს ტაძარი ააშენეს, ბუნებრივია მას უკვე სამხედრო ტაძარსაც უწოდებდნენ და ასეთი ეს ტაძარი იყო იმ ადგილზე, სადაც ახლა პარლამენტის შენობაა. მაგრამ მე-20 საუკუნეში უკვე ბოლშევიკები როცა შემოვიდნენ, მათ მიიღეს გადაწყვეტი, რომ ეს ტაძარი დაენგრიათ. სხვათაშორის, როდესაც უწმინდეს ამბროსის სასამართლო პროცესზე ბრალდებები წაუყენეს, ერთ-ერთი ბრალდება ისიც იყო, რომ რატომ არ მოაწერე ხელი ამ ტაძრის დანგრევის გადაწყვეტილებას, რომელიც ჩვენ მივიღეთო და უწმინდეს ამბროსი მოთხრა, რომ უმამრავი ტაძარი დაანგრიათ, ისე რომ ჩემთან არ შეგიტანხმებია და მან რატო უნდა მომეწერა, მე ხელს კათალიკოს პატრიარქი ვაწერ ხელს, რომ ტაძარი დაანგრიეს, რა თქმა უნდა, ამაზე უარი განაცხადა და ეს ბრალად წაუყენეს. ამას კი არა მარტო, იქ იყვნენ კიდე მარკოს ტყემალაძე და სხვები, რომლებიც ტაძარში მსახურებდნენ და იმათაც ამაზე ედაებოდნენ. არა თუ იმ ტაძრის დანგრევის საკითხი გადაწყვიტეს, იქ ხომ სამთავრობო დაწესებული საკეთებდნენ, ბოლშევიკებმა გადაწყვიტეს, რომ დაენგრიათ ქაშუეთის ეკლესიაც. და მათი არგუმენტი იყო ასეთი, რომ ეს ტაძარი აშენებულია მე-20 საუკუნეში და მას არავითარი ისტორიული ღირებულება არ აქვს, ეს არის ასლი სამ თავისის ეკლესიისა. და მართლაც თავის დროზე ასეთი ვითარება იყო, რომ ეს ტაძარი, აი ქაშუეთის ეკლესიის ტაძარი, რომელსაც ახლა ჩვენ ხედავთ, არის მესამე ტაძარი. Ну პირველი ყოფილა პატარა ტაძარი, რომელიც აშენებული იყო სწორედ დავით გარეჯელის მოღვაწეობის ჟამს, როცა ის მამა დავითიდან ჩამოვიდა ქაშუეთთან. მეორე ტაძარი აშენებულია უკვე შუა საუკუნეებში. და არ მეოთხე ტაძარი დავაზუსტოთ, მესამე ტაძარი აუშენებია გივიამილახვარს მე-18 საუკუნის 50-იან წლებში ამ ცნობილ ფეოდალს და ქართლის ამილახვართაშტოს ერთ-ერთ გამორჩეულ პიროვნებას გივიამილახვარს აუშენებია ეს ტაძარი. მაგრამ ამ ტაძარს უკვე მე-19 საუკუნის 70-იან 80-იან წლებში ზარები გაუჩნდა სერიოზული და დასკვნა დაიდო, რომ აქ წირვის ჩატარება არ შეიძლება. იქამდე რთული ვითარება იყო, რომ როდესაც გრიგოლ ურბელიანი დაასაფლავეს 1883 წელს, ძალიან დიდი რისკის ქვეშ იყო, რომ საფლავი როგორ გაეთხარათ, რომ ეშინოდა თავზე არ დასცემოდათ ეს კედლები. და ამიტომ გადაწყდა, რომ ტაძარი დაენგრიათ და დროებით სამლოცველო გააკეთეს იქვე და დაიწყო ახლა პროექტზე მუშაობა, როგორი ტაძარი უნდა აეშენებინათ და
ეგზარხოს წარუდგინეს რამდენიმე პროექტი. ამ ტაძრის წინამძღვარი გახლდათ მაშინ მარკოს ტყემალაძე. ეგზარქოს როდესაც მიუტანეს ესო უწმინდესი კალისტრატე იხსენებს თავის მოგონებებში, გახსნა უჯრაო და მოიღო რამდენიმე ესკიზი რუსული არქიტექტურით შესრულებული ტაძრისა და უთხრაო რომ აი აიჩიეთ და ავაშენოთ. ამილახვარმა უთხრა იმ ამილახვრიშთავმა ალმა რომ ესონი ძალიან კარგიაო, მაგრამ ჩვენი წინაპრებიო ამ სახით აკეთებდნენ ტაძრებსა და ჩვენც იქნებოდა თქვენი წინაპრებიო სისულელის ჩადიოდნენ, თქვენ არ უნდა გამოასწოროთო. მაგრამ ამილახვარი აინთო, როცა ეგზარქოს სენეს მოისმინავა და თქვა რომ ეს მიწა ჩემია. ან აიგება ისეთი ტაძარი როგორც მე, ნანდა საერთოდ არ გავაკეთებ ტაძარს. იძულებული გახდნენ რომ გაეკეთებინა სწორედ ისეთი როგორც სამთავისის ასლია ფაქტიურად შეიძლება. როგორც ჩვენი წინაპრები აქვს. დიახ, დიახ, იტალიელები მოიყვანეს, ანდრეოლეტი იყო ამაზე ვინც მუშაობდა, ქვისთვლელი გახდა და აღლაძეები, ცნობილი აღლაძეები იყვნენ და მოპირკეთება გაკეთდა. გაიხსნა ეს ტაძარი მე-20 საუკუნის დასაწყისში. უკვე კალისტრატე ცინცაძეა მისი წინამძღვარი და ახლა აგერ უკვე ბოლშევიკები აყენებენ საკითხს რომ ტაძარი უნდა დაინგრეს. იქ უნდა დაეგოთ ჰიგიენის სახლი, ანუ ვულგარულად რო ვთქვა აბანო. ამ დროს კალისტრატე უკვე კათოლიკოს პატრიარქია. ეს არის 30-იანი წლები. შეწუხდა, მაგრამ ვერაფერს ვერ აკეთებ. უწმინდესი კალისტრატე ბოლოს გადაწყვიტა რომ წირვა ჩაატაროს და გამოეთხოვოს ქაშუეთის ტაძარს. ამ დროს მოხდა ასეთი რამ, რომ იქ დადიოდა ამ ტაძრის მრევლი იყო ლავრენტი ბერიას დედა მართა ჯაყელი. დიახ. ფეხშიშველი უვლის ტაძარს იმ დროს, როცა კალისტრატემ დაამთავრა წირვა და ჩავიდა და უთხრა: მართა გამოემშვიდობი ამ ტაძარს. ეს ტაძარი უნდა დაინგრეს. როგორც ჩანს ლავრენტი ბერიას დედას მისგან აგრძალული ჰქონდა რომ არც ერთ შემთხვევაში მისთვის არ უნდა მიემართა რაიმე საკითხზე, მაგრამ განსაკუთრებულ შემთხვევაში შეეძლო ვიღაცის მეშვეობით დაკავშირებოდა და უთხრა უწმინდეს კალისტრატეს რომ დამიწერეთ და უწმინდესი კალისტრატე აღწერს რომ ქაშუეთს რა ღირებულება აქვს საქართველოს ეკლესიისათვის როგორც წმინდა ტაძარს და ამას წერს უკვე ბერია მოსკოვში ეგას. რეზოლუცია ადევს: შეაჩერეთ. ვიღაგაბედავდა ქაშუეთის დანგრევას, თუ უნდა დაენგრიათ ქაშუეთს. აი ესეთი იყო. კიდევ ერთი შენობა, რომელიც გვერდით დგას, ასევე ადრე იყო ეკლესიის შენობა, ეს არის თეატრის შენობა თქოს. არა, ეს არის ქალბატონო თამარ, სადაც რუსთაველის კინო არის. კინოთეატრის, დიახ. აი იქ ეკლესია იდგა, სადაც არის უნივერმაგი თბილისი, კაც ეკლესია იყო. მოგეხსენებათ, რამდენიმე ადგილზე თბილისში ახლა აღარ გამიმეორებ არის ნაეკლესია, კარი, ეკლესია არის გადაკეთებული. დიახ. ერთი ეს არის ახვლედიანის კუჩის დასაწყისში, მეორე გახლავთ მეცნიერებათა აკადემიის გვერდით, საზოგადოება თბილისელი იყო ერთ დროს იმაში და ახლა არ ვიცი რა არის. კიდევ არის ასეთი ადგილები და სამწუხაროდ ეს იმ ეპოქის გამოძახილია. იმ უფრო მეცაც გეტყვით. იქ სადაც ჭადრაკის სასახლეა და მთელი ის ვერის პარკს რომ ვეძახით, იქ ვერის წმინდა ნიკოლოზის სახელობის ეკლესია იყო და ოფიციალური სასაფლაო იყო 1930-იან წლებამდე და ამ რამდენიმე წლის წინათ, როდესაც რეკონსტრუქცია მიმდინარეობდა სანაპირო გზისა, აი საცურავ აუზიდან არმისული ვერის ხიდამდე. და ქვები, ბორდიურები, როდესაც აკეთებდნენ, აღმოჩნდა სულ წარწერებიანი ბორდიურები, რომლებიც საფლავის ქვებიდან აღებული, ეს საფლავის ქვები გამოყენებული იქნა ბორდიურებად. ძალიან საინტერესოა ეს ყველაფერი. ფიქრობ თუ არა, რომ აი ეკლესიის ისტორია, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნის ისტორიისთვის, მას სჭირდება მეტი პოპულარიზაცია და მას სჭირდება საგნად ალბათ სწავლება. პირველ ყოვლისა, უდიდესი მადლობა უნდა მოგახსენოთ ქალბატონო თამარო, თქვენ ყურადღება მიაქციეთ ამ საკითხებს და ამ
კონკრეტულ შემთხვევაში, რომელიც ზოოპარკთან იყო დაკავშირებული და მისი უწმინდესობის ქადაგება, რომ არასწორად გაიგო საზოგადოება, მე იძულებული გავხდი, რომ ის დოკუმენტები გამომექვეყნებინა და გამოჩნდნენ ისეთი ოპონენტები, რომლებიც ამბობდნენ, რომ აქამდე სად იყავი, რატო აქამდე არ გამოაქვეყნე, აქამდე ამის საჭიროება არ ყოფილა და ბუნებრივია, იმიტომ არ გამოაქვეყნე. უწმინდესი ის პიროვნება საქართველოს მართლმადიდებელ სამოციქულო ეკლესიაში, რომელმაც ძალიან ბევრი რამ იცის, მათ შორის ეკლესიის ისტორიის. მე როდესაც ამ საარქივო მასალებს ვეცნობოდი, ხედავდი ერთ რამეს, რომ პატრიარქი ფაქტიურად 40-იანი წლებიდან ჩვენი ეკლესიის შუაგულში ტრიალებს. მან ისეთი ფაქტები იცის და ეს ფაქტები ყველა არის წყაროებით გაჯერებული. არც ერთი მისი გამოსვლა არ არის, რომელიც ფაქტებს არ ეყრდნობა. მაგრამ საზოგადოება არის თვითონ არაერთგვაროვანი. ეს დღეს და გუშინ არ ყოფილა. ხო, თან ინფორმაციულადაც მომზადებელია, იმიტომ რომ ჩვენ ხოლმე ამას არ ვკითხულობთ. თამარ, გეტყვით. საზოგადოების გარკვეული ნაწილი თუ მის მსოფლმხედველობას, მის აზროვნებას მიესადაგება პატრიარქის მსჯელობა, კარგია. თუ ეს ასე არ არის, იწყება კრიტიკა. აი აქ არის მთელი უბედურება, რომ პატრიარქი არის ერის სულიერი წინამძღოლი და პატრიარქის ხედვა არ შეიძლება ემთხოვოდეს ყველა ადამიანის ხედვას. პირიქით, ყველა ადამიანი, ვინც მორწმუნია, ანგარიშს უნდა უწედეს და ვინც არ გაუწევს ანგარიშს, არც ამაზე ედავება ვინმეს პატრიარქი და ეკლესია. მაგრამ აი ესეთი დამოკიდებულება, რომ რატომ ითქვა, როგორ არის, უამრავი ფაქტი არის გამოსამზიურებელი, რა საკვირველია. უამრავი მასალა არის. მაგრამ ამ მასალის პოპულარული ენით მიტანა საზოგადოებამდე კიდევ ერთ ძალიან დიდ ხელოვნება არის ეს და ამას მოითხოვს და რასაკვირველია ეს გასაკეთებელი. ეს ეხება არა მარტო 19-20 საუკუნეების საქართველოს ისტორიას, არამედ წინა პერიოდებს. კი ბატონო, და ძალიან საარქივოში შეხვდა ძალიან საინტერესო დოკუმენტები, იგივე როგორ გადამალეს გელათის მონასტერში აი ეს წმინდეები. ძალიან ბევრი საინტერესო ისეთი თემა, რომელიც ჩვეულებრივი მკითხველისთვისაც კი იქნება საინტერესო და ყველაფერს რომ თავი დავანებოთ, ეს საქართველოს ისტორია. თან დღეს, როდესაც აი თანამედროვე მედია, სოციალური ქსელები ძალიან აქტიურია და აქტუალურია, უფრო მეტი შესაძლებლობაა რომ საზოგადოებამდე მივიტანოთ ეს დოკუმენტები სახელმწიფოდ, როგორც გააკეთეთ მაგალითად თქვენ კონკრეტულ მომენტში, ხო? ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ დღევანდელი სტუმრობისთვის. მე იმედი მაქვს, რომ საზოგადოებისთვისაც კი იქნება საინტერესო, რადგან ეს არ არის ის თემა, რაც შეიძლება საინფორმაციოებისთვის იყოს ეგრეთ წოდებული top თემა, ხო? მაგრამ ფიქრობ, რომ ძალიან საინტერესოა და ბევრი ადამიანი დაინტერესდება ამით. წარმატებას გისურვებთ თქვენ და თქვენს მომავალ სასწავლოს, სადაც საგნად ისწავლება. დიდი მადლობა და მე მაქვს ასეთი წინადადება, რომ იქნებ ძალიან პოპულარულად გადაცემები გავაკეთოთ, თუნდაც მე-20 საუკუნეების პატრიარქებზე, მღვდელმთავრებზე და იმ ადამიანებზე, რომლებიც ამ იმ რეჟიმს შეეწირნენ. და ძალიან საინტერესო და ტრაგიკული ეს ისტორია და აი ამის შესახებ საზოგადოებამ უნდა იცოდეს. კი, და უნდა იცოდეს იგივე, აი რა ორგანიზაცია იყო მებრძოლ უღმერთოთა კავშირი მაგალითად, რასაკეთებდნენ, როგორ ხდიდნენ ჯვრებს ეკლესიებიდან, როგორ ადნობდნენ ხატებს, როგორ კედლიდან ფრესკებს შლიდნენ, როგორ მოზაიკებზე ბეტონს ასხავდნენ. ეს ყველაფერი საზოგადოებამ ბუნებრივია რომ უნდა იცოდეს. აი ამ თემაზეა საუბარი, აი ამის პოპულარიზაციაზე. მივესალმებით ქალბატონო თამარ, თუ კი ამის სურვილი იქნება. აუცილებლად ჩვენ ვეცდებით რომ ეს თემა გავაშუქოთ. ძალიან დიდი მადლობა დღევანდელი სტუმრობისთვის. ჩვენ კი ჩვენს მაყურებელს შევახსენებთ, რომ ჩვენ ვისაუბრეთ პატარა ფრაგმენტზე საქართველოს ეკლესიის ისტორიიდან, რომელიც საზოგადოებისთვის მეტნაკლებად არის ცნობილი. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის. მომავალ შეხვედრამდე.